Ისარეთ ჩევის იმის შესახებ, თუ რა განსხვავება შავპურსა და თეთრპურს შორის ჯანმრთელობის კუთხით. Ну, რაღაც დროის წინ, თეთრპურს მივირთმევდი და ერთ ადამიანს მეუბნება. Ну, გიორგი ექიმო, შე ხო იცი რომ თეთრპური ჯანმრთელობისთვის კარგი არ არის და შავპურის მიღებით შენ შეგიძლია უფრო მეტი სარგებელი მოუტანო შენს ხელს, ვიდრე ახლა რასაკეთებ იმითო. Simart e trat, ძალიან გულზემო მომხდარ სიტყვები, იმიტომ რომ მართლა ასე მეგონა რომ თეთრი პურის მიღებით ალბათ ჩემის ხეულისთვის ძალიან ცუდ რამეს ვაკეთებდი. Მოდი ასე გეტყვი რა. ოთხი ძირითადი განსხვავება შავ პურს და თეთრ პურს შორის, რომელს რა სარგებელი აქვს და რომელს რა ზიანი აქვს. Რამდენად მართალია მათ შორის ეს ფაქტები. Მოდი დავწოთ პირველ რიგში კალორიებით. Რამდენად კალორიულია თეთრი პური? Ის უფრო კალორიულია ვიდრე შავი, თუ ადამიანი ჭარბწონიანი ხარ, თეთრი პურის მიღებას არ გირჩევ და სჯობს რომ შავი მიიღო. Modi asta cât cuida. Modi visaurit caloriile zustat. Tu ce navigat amori poris nagers, șaustatet, ertmanetis square digert, te șeva de ert caloriile, acum și se barom tetri poris calorii lobada, acum tu drei samut sta ciul meterteus, holo șauisa, samut sta cut meterteus. Gans hoi, bă, chiar sunt magam sura, ca sa ore teus, este imediat un mișeu gans hoi barom, caloriile bi cut hit, amor poris șoris, gans hoi, bă, tit mi s-ar codeba. Rasim asta nici neaustrom, tu tkven, adamieni hart, orientere bulțonis, dacă le baze, არსებობს მნიშვნელობა არა, თქვენ მიიღებთ შავ პურს და თეთრ პურს კალორიულობის კუთხით ორივე თანაბარია. Მაგრამ რა თქმა უნდა შავ პურის მიღება უფრო უკეთესი ვარიანტია ძალიან მარტივი მიზეზის გამო. Მას გააჩნია დაბალი გლიკემიური ინდექსი, რაც იმას ნიშნავს, რომ მართალია მას კალორიულობა ცოტათი დაბალი აქვს, მაგრამ ეს კალორიები უცებ თქვენს ხეულში არ შემოდის, ის შემოდის ეტაპობრივად განსხვავებით თეთრი პურისგან. ამიტომ თუ ადამიანი ხარ ჭარბწონიანი და მაინც და მაინც გინდა რომ უფრო მეტი აქცენტი გააკეთო ამორ პურს შორის, რომელი მიიღო, ცოტათი მეტი სარგებელი ექნებოდა შავ პურს. მეორე განსხვავება ეს არის საკუთრი ბოჭკოებს შორის. Საქმე რა შეიძლება, ანუ ბოჭკოები ჩვენს ხეულში ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრი ვერ ხვდება ზოგადად რა სარგებელი აქვს ამ ბოჭკოებს. ბოჭკო მოიაზრებს ცელულოზას, ჰემიცელულოზას და სხვა მსგავს ნაერთებს. აღმოჩნდა რომ ბოჭკოები რა თქმა უნდა შავ პურში უფრო მეტია ვიდრე თეთრ პურში და ბოჭკოების კუთხით შავ პურს უფრო მეტი უპირატესობა აქვს ვიდრე თეთრს. აი ნახე რა გულისხმობ. ნახე წარმოვიდგინე, თქვა შენ ხარ ადამიანი, რომელსაც აწუხებს მეტეორიზმი, რაც გულისხმობს იმას, რომ ნაწლავში გაქვს ძალიან ძალიან ბევრი აირი. ან ხარ ადამიანი, რომელსაც აწუხებს შეკრულობა. აი ამ ორ შემთხვევაში მე უფრო გირჩევდი, რომ მიიღო რუხი პური ვიდრე თეთრი პური. და რატომ? იმიტომ რომ თეთრი პურის შემთხვევაში, რა ხამაში ბოჭკოები ძალიან ძალიან ცოტა, ის მსხვი ნაწლავს გადაადგილებაში ან პერისტალტიკაში ხეს ნამდვილად არ უწყობს. რაც იმას ნიშნავს, რომ ის მსხვი ნაწლავში ძალიან ნელა მოძრაობს, ახალი ძალიან ძალიან ნელა მოძრაობს, მას ის კარგად ფერმენტირდება იქაური ბაქტერიების მიერ, ძალიან ბევრი მიიღება აირი, რაც იმას ნიშნავს, რომ შებერილობას ხელი შეეწყობა. გარდა ამის, რა ხან თვითონაც არასტიმულებს პერისტალტიკას ან მოძრაობას, თუ ადამიანი მიდრეკი იყო შეკრულობისგან, მას ის კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს. მაგრამ რაც შეეხება შავ პურს, არა ის აბსოლუტურად ლიდერია ამ კუთხით. შავ პურის შემთხვევაში, რა ხან ის ძალიან ბევრ შეიცავს ბოჭკოებს, სწორედ ამიტომაც არის რომ ის ადრიერეს სხვინაწლავის პერისტალტიკას, რაც მას ნიშნავს, რომ მასში საკვები დიდხანს არ ჩერდება, ის უფრო სწრაფად გადაადგილდება, ანუ შეკრულობის შანსი უფრო დაბალია. და გარდა ამისა, აირების წარმოქმნის დროც ასევე დაბალია. რაც იმას ნიშნავს, რომ მეტეორიზმის და შეკრულობის შემთხვევაში მე გიჩერეს სწორედ რომ შავ პურს. მესამე ვარიანტი ეს არის საკუთრი ვიტამინები. რა თქმა უნდა, თეთრ პურსა და შავ პურს შორის ვიტამინებს შორის ძალიან დიდი განსხვავება. შავ პური ძალიან ბევრ შეიცავს E ვიტამინს, ასევე ვიტამინ B6, ანუ პირიდოქსინს, ასევე შეიცავს ის ფოლიუმის მჟავასაც. გარდა ვიტამინებისა, შავ პური ასევე ბედერია საკუთრი ელემენტების კუთხითაც. მასში ძალიან ბევრია მაგნიუმი, მასში ძალიან ბევრია ასევე სწორედ რომ თუთია, მასში ასევე ძალიან ბევრია რკინა. ამიტომაც არის რომ შავ პურის მიღებით უფრო მეტია ალბათობა იმის რომ თქვენ შეითვისოთ სასარგებლო ვიტამინები და მინერალები ვიდრე თეთრ პურის შემთხვევაში. საქმე რაშია. ეხლა მე გიხსენებ თქვენ E ვიტამინი. E ვიტამინი ეს არის ტოკოფერული და ტოკოტრიენოლის ნაერთი. საქმე რა შეიძლება, ანუ E ვიტამინის შესახებ ბევრმა არაფერი არ იცის, იმიტომ რომ მას ზიად ასე ვთქვა ჩვენ აფერში არ ვიყენებთ, მაგრამ E ვიტამინი ჩვენს ხეულს არის მნიშვნელოვანია. ის ეხმარება ჩვენი უჯრედების membranებს, რომ თავი დაიცვან ჟანგბადის რადიკალებისგან. როცა თქვენ იღებთ შავ პურს, მასთან ერთად თქვენ ასევე იღებთ სწორედ რომ E ვიტამინსაც. რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ იცავთ ნერვული ქსოვილის, კუნთოვანი ქსოვილის, ღვიძლის და სხვა მსგავსი ქსოვილების membranებს. სწორედ ამიტომაც არის რომ ამ შემთხვევაში უფრო ნაკლები ალბათობა იმის რომ დაზიანდეს ნერვული სისტემა. თქვა ადამიანს აქვს პერიფერული ნეიროპათია, ანუ აწუხებს თქვა დაბუშებები, აწუხებს თქვა წვიმის შეგრძნება ფეხებში, ან აქვს თქვა მიოპათიები, ანუ კუნთების პათოლოგიები, ან აქვს ნეიროპათიები, ან აქვს ბადურის დაზიანება, თქვა რეტინოპათიები. ამ შემთხვევაში შავი პური
upro უკეთესი იქნებოდა ვიდრე თეთრი პოლე. Ну თუ თუ საუბარი ამ ორ პოლში განსხვავებაზე. Ასე რომ ხო, ვიტამინების და მინერალების კუთხით შავი პოლი უკეთესი ვარიანტია ვიდრე თეთრი პოლი. Მეოთხე პუნქტი ეს არის საკუთრივ კალციუმი. Თეთრ პოლში კალციუმის შეცვლობა უფრო მეტია ვიდრე შავ პოლში. Სწორედ ამიტომაც თუ საქმე ეხება თქვა ბავშვს, რომლის დოვანი სისტემა იზრდება და კალციუმის მოთხოვნილება მეტი აქვს, თეთრი პოლი ამ კუთხით იქნებოდა იდეალური ვარიანტი ვიდრე შავი. Sac mudrim și vaci amut echa iscola pe ideau promartiu atrop tkvat, șau da tet pulșori schobar, smagame schobat zalian unișelu aserom, tut quen ireb tkvat tet pulș, damit sunet amit quen schelus ias amit arakenit, a tut quen ireb șau pulș, art samit arakenit quen schelus raimez ias, ori boli tet mistana variet au se efecte bit aserom, ai șenceam tet pulș ta amit quen schelus sacetem zalian suț, es absolut rotstaria. Magam tu sac mimit geva tkvat trimanem se, odia se getuira, paușe vișem tkvat și tripul ikneu dabot proukete si varianti, hol mohut se vișem tkvat șau pul ikneu da aseve u proukete si varianti. Sule se da es. Mare dar ce vitu, am pactez cu ideea că trebuie să mă usmen, dar să-l gau să-l scrie. Ce înseamnă că trebuie să mă duc cu ideea, să-l rad că m-am dat o tis, să-l iei practicul ce vitu. Trebuie.